Batum sakmiani sapasuho visitit Brandenburgis federaluri mitis წარმომადგენლები ეწვივნენ სტუმრები დღესაჭერის განათლების სამინისტროსა და უმაღლესი საბჭოს წარმომადგენლებს შეხვდნენ. შეხვედრაზე ახალგაზრდების გათვლით პროგრამაზე სამუზეუმო მენეჯმენტისა და კინოხელოვნების მიმართულებით სამომავლო თანამშრომლობასა და ერთობლივი პროექტების განხორციელებაზე ისაუბრეს. დელეგაციის წევრების განცხადებით ბრანდენბურგის ხელოვნების სასწავლო სკოლა, მზადა ბათუმის ხელოვნების სასწავლო უნივერსიტეტის სტუდენტებთან ერთად კულტურისა და ხელოვნების დარგში თანამშრომლობს. დღესო გერმანელი სტუმრები არქეოლოგიურ მუზეუმს მეუმოინახულებენ და ადგილობრივი უმაღლესი სასწავლებლებისათვისა და აჭარის უმაღლესი საბჭოს თავმჯდომარეს შეხვდებიან. ზაპარაკერი გამოფენებს უკვე დაკონკრეტებულია მაისისთვის გამოფენა გერმანელი მხატვრების რომელმაც ადრე იმგზაურეს ჩვენს ქვეყანაში და მოამზადეს უკვე ნამუშევრები და ეხლა ისევ წარმოაჩენ მას ჩვენთან. ამავდროულად საუბარია კინოპროდუქციაზე, რომელიც უნდა იყოს ორი მხარის მიერ შექმნილი თანადაფინანსებით ბუნებრივია, სადაც ამავე დროს როგორც მოგასალმებით გათვალისწინებული იქნება ხელოვნების სასწავლო უნივერსიტეტის ფუნქცია და ინტერესები. არის საუბარი მუზეუმების მენეჯმენტის საკითხებს. საუბარია მუსიკალური სკოლებისა და ხელოვნების უნივერსიტეტის სტუდენტების გაცვლით პროგრამაზე. ბათუმის მსგავსად ხელოვნების სასწავლო სკოლა ბრანდენბურგში წარსებობს. სწორედ ამიტომ საერთო პროგრამების განხორციელებით დაინტერესებულები ვართ. ჩვენ ბათუმთან მემორანდუმი გაფორმებული გვაქვს და მის გამტკიცებას ვაპირებთ.